გამარჯობა. მე ვარ ქეთი თუთბერიძე, საქართველოს პირველი არხის ანალიტიკური გადაცემის ახალი კვირის ჟურნალისტი, საერთაშორისო პოლიტიკის კორესპონდენტი და უსაფრთხოების ექსპერტთა კავკასიის აკადემიის კეისის მოწვეული ანალიტიკოსი რუსული პროპაგანდის მიმართულებით. ამ ონლაინ ტრენინგის ფარგლებში შემოგთავაზებთ თემებს, რომელიც პირდაპირ კავშირშია იმ საფრთხეებთან და გამოწვევებთან, რომლის წინაშე დღეს დგას საქართველო და ცხადია, ეს საფრთხეები პირდაპირ კავშირშია კრემლთან, ოკუპაციასთან, რუსეთის ფედერაციასთან და ჩვენ განვიხილავთ, როგორც რუსული პროპაგანდის ანატომიას სხვადასხვა ჭრილში, ასევე დეზინფორმაციის კამპანიებს, ფეიქ ნიუსებს, ყალბახალ ამბებს, რომელიც მუდმივად ვრცელდება სოციალურ ქსელში, განსაკუთრებით Facebook-ის ქართულ სეგმენტში, რომელიც ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელია საქართველოში და რომელსაც სამწუხაროდ სათანადოდ ვერც Facebook-ი როგორც კომპანია და ვერც ცალკეული დამოუკიდებელი ფაქტ-ჩეკერები სამწუხაროდ ვერ უმკლავდებიან. გაიმეორეთ ყუილი ბევრჯერ და ის აუცილებლად გარდაიქმნება სიმართლედ. მესამე რაიხის მთავარი პროპაგანდისტის გებელსის ეს სიტყვები შეგვიძლია მოვარგოთ ნებისმიერ ეპოქას და ნებისმიერ იმ რეჟიმს, რომელიც ექსპანსიურ პოლიტიკაზე, აგრესიულ პროპაგანდასა და ადამიანის უფლებების ტოტალურ შელახვას ედგას. შესაბამისად, ეს ფორმულა შეგვიძლია გებელსის, ეს ფორმულა შეგვიძლია მოვარგოთ კრემლს და დღევანდელ რუსულ პოლიტიკას. Დღეს მინდა გესაუბროთ სწორედ რუსულ პოლიტიკაზე და მის ერთ-ერთ განუყოფელ ნაწილზე. Ეს არის შვიდი კანონი რუსული პოლიტიკისა, რომელსაც ემყარება რეალურად დღევანდელ ჰიბრიდული ომის პირობებში რუსული პროპაგანდის მთელი მონოლითი, ასე ვთქვათ, ანატომია. თუმცა ამას ცხადია, თავად კრემლი არ აღიარებს, რადგან ეს შვიდი კანონი შეადგინა მრავალი წლის წინ ამერიკელმა პროფესორმა, კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორმა კლაიდ მილერმა და დღესაც კი აქტუალურია. მიუხედავად იმისა, რომ კლაიდ მილერმა როდესაც დაიწყო კრემლის პროპაგანდის შესწავლა, ეს იყო ჯერ კიდევ ცივი ომის დასაწყისი პერიოდი, 50-იანი წლები და კლაიდ მილერი არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ფუძემდებელი პროპაგანდის ანალიტიკური სწავლებისა და პროპაგანდის ანალიტიკური ცენტრის, რომელსაც დღეს თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეფუძნება ამერიკაში კრემლინოლოგია, ანუ მეცნიერება, რომელიც სწავლობს კრემლის პოლიტიკას და ცხადია იმ აგრესიულ პოლიტიკას, რისი სამიზნეც არის საქართველო. კლაიდ მილერის მიერ შედგენილი შვიდი კანონი, რომელიც თავდაპირველად ეხებოდა სწორედ საბჭოთა პროპაგანდას, დღესაც თითქმის იგივენაირია, თუმცა გარკვეული სახეცვლილებებით და შეგვიძლია რაღაც ეტაპზე ისიც ვთქვათ, რომ უფრო აგრესიული. მან განიცადა გარკვეული ცვლილება, ანუ თუ ჩვენ შევხედავთ ასეთ ჭრილში, რით განსხვავდება მაშინდელი კრემლის პროპაგანდა დღევანდელი კრემლის პროპაგანდისგან, შეგვიძლია დავინახოთ ასეთი რამ, რომ მაშინ საბჭოთა პროპაგანდა, როცა ფაქტობრივად ამდენი დაპყრობილი ძალით გაწითლებული და ძალით გასაბჭოებული ქვეყნების მოქალაქეები იყვნენ ინფორმაციულ ვაკუუმში და მათ არ ჰქონდათ არავითარი ინფორმაციის მიღების წყარო გარდა ამერიკის ხმისა, რომელსაც პერიოდულად საბჭოთა რეჟიმი ახშობდა ხოლმე, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ასეთი რამ, რომ მაშინ მოსკოვი თავის მოქალაქეებს მუდმივად ეუბნებოდა და ტვინს ურეცხავდა ერთი თეორიით, რომ ჩვენ ვართ კარგი და დასავლეთი არის ძალიან ცუდი, რომ დასავლეთი არის ბასტიონი ბოროტებისა. თუმცა დღევანდელი რუსეთი ამტკიცებს იმას, რომ დასავლეთი იმდენად ცუდია, რომ ჩვენ აი ამ მინუსებით მათ მაინც ვჯობივართ. ჩვენ გვყავს შესაძლოა სუსტი, მაგრამ გვყავს ოპოზიცია, ამტკიცებენ ისინი, მაგრამ ჩვენ მაინც ვჯობივართ დასავლეთს, რომელიც არის გარყვნილი, რომელიც არის ანტიქრისტიანული და ანტიტრადიციონალისტური. და ვხედავთ, როგორ მიუყვება სამწუხაროდ საქართველოში ულტრა მემარჯვენე და პრორუსული ფსევდონაციონალისტური ძალების ნარატივი, როგორ გაზდევს სწორედ იმ ტრაექტორიას, რომელიც არის კრემლის პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი ხაზი. და დღესაც, რომ დაუბრუნდეთ ისევ მილერის აი ამ ფორმულას, შეგვიძლია დავარქვათ შვიდი კანონი თუ შვიდი ფორმულა, რომელსაც ემყარება მონოლითი რუსული პროპაგანდის, ნათლად დავინახავთ, რომ ამ ფორმულას იყენებს არა მხოლოდ რუსეთი, არამედ მისი მოკავშირე ქვეყნებიც: ბელარუსი, ვენესუელა, ნიკარაგუა, სირია და ასე შემდეგ. და ცხადია, ის ოკუპირებული ტერიტორიები, დე-ფაქტო მთავრობები ოკუპირებული აფხაზეთისა და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის, რაზეც ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრებთ. პირველი, ეს არის მრავალჯერ ნაცადი ხერხი და რაც კი არსებობს პროპაგანდა, მისი ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი, ეს გახლავთ მტრის ხატის შექმნა.
realurat rusuli propaganda, da, tavistavat sabchota propaganda, da, zogadat regimebis propaganda, pirvels rasats aketebs kmnis mtris khats. Dges chven natlav khedavt tu vin aris shekmnili mtris khatat rusetshi da prorusuli subyektebistvis romeli mtris khati. Khadi es aris dasavleti. Da, da, savletidan ძალიან მძლავრი აქტორები. Პირველ რიგში ეს არის თავისუფალი სამყაროს ლიდერი ამერიკის შეერთებული შტატები, ეს არის ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ევროკავშირი და ცალკეული პიროვნებები, რომლებიც სატარებენ მკვეთრად ანტირუსულ პოლიტიკას. Საქართველოში კიდევ უფრო მეტად იკვეთება ეს მექანიზმი მტრის ხატი, სადაც უფრო ნათლად ხედავთ სუბიექტებს. Mtris khati dasavleti rogorc mtris khati rodesat chekna rusetma amistvis daiqo zalyan zlavrat gamoqeneba mitumetes bolo tslebshi zalyan zlavrat gamoqeneba sotsialuri kselebis chven shegvizlia rusuli propaganda davqot or natsilat epoka rusuli propagandis es aris qirimis aneksiamde da qirimis aneksiis shemdeg qirimis aneksiis shemdeg ruseti xteba bevrat upro agresiuli Da, clipi romelic muamzades, titkos mohuarulep, da, titkos ubralot Putinis regimis, mhardam džereb, mesaris snobili clipi, jaruski okupant, natlat gvačueneps, imas resurs rusec, natlat gvačueneps, razet gaz, ra teorija zet gaz, rusuli propaganda. Amitomac mtris khati, romelic aris dasavletisgan shekmnili, romelic titkos kadageps, antikristianul mesidžeps, romelic titkos ეწინააღმდეგება ოჯახის ღირებულებას, სამწუხაროდ ძალიან ძლავრად მოქმედებს ისეთ საზოგადოებაში და ისეთ კონსერვატიულ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო. Და ჩვენ ეს მრავალჯერ ვიხილეთ და უკვე ხედავთ არამხოლოდ სოციალურ ქსელებშიც, არამედ მიმდინარე წლის 5 ივლისსაც დავინახეთ. Ეს ძალიან ნათლად და ძალიან მტკივნეულადაც დავინახეთ მითუმეტეს მედიის წარმომადგენლებისთვის და მითუმეტეს სექსუალური უმცირესობებისთვის LGBT თემისთვის. Tris khati dasavleti Rusetis mier shekmnili aris Milleris mier shekmnil 7 kanonshi pirveli da mteli shemdegi kanonebis soret ayam tris khatidan gamomdinareobs meore raze chven shegvizlia gavamakhvilot uradgeba es aris თავისთავად ალტერნატიული საპირწონე სიკეთე. Ანუ რუსეთი, რაზეც წეღამ საუბრობდი, საბჭოთა კავშირისგან განსხვავებით, თუ საბჭოთა კავშირი ამტკიცებდა, რომ მე ვარ სიკეთე და ერთადერთი ბასტიონი ადამიანის ფასეულობებისა, დღეს რუსეთი ამბობს, რომ მე მაქვს ძალიან ბევრი ნაკლი, რაღაცებს ვერ ვუმკლავდები სათანადოდ, მითუმეტეს რუსეთ საუბარია ეკონომიკურ პრობლემებზე, მაგრამ მე ვარ იმ ბოროტების ერთადერთი ალტერნატივა, რომელსაც ჰქვია დასავლეთი. Სამწუხაროა ძალიან, რომ დღეს უკვე როცა სოციალური ქსელები იქცა რუსული ტროლბოტებისთვის და რუსული ფეიკ ნიუსების მთელი კასკადისთვის ერთ-ერთ ასე ვთქვათ ერთ-ერთ ასპარეზად, ძალიან სამწუხაროა, რომ Facebook-ის ქართულ სეგმენტში, მიუხედავად იმისა, რომ Facebook-ს აქვს თავისი რეგულაციები, ებრძოლოს ფეიკ ნიუსებს და ტროლებს, ეს მექანიზმი ძალიან კარგად მოქმედებს. Მე შეგნებულად მოვერიდები დავასახელო ის ჯგუფები და ის Facebook page-ები, რომელზეც მტრის ხატის და მისი საპირწონე სიკეთის, ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის განხილვა მიდის, იმიტომ რომ ყველა ჩვენგანი, ვინც ვებრძვით რუსულ პროპაგანდას, ცხადია, უნდა გაემიჯნოს და არ უნდა უწევდეს პოპულარობას ასეთ საიტებს. Ჩვენ მას მხოლოდ ვიკვლევთ და არ ვუწევთ მას პოპულარიზაციას. Საპირწონე სიკეთე. Რუსეთის გარდა ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ როგორც წეღან ვახსენე რუსეთთან აფილირებულ სუბიექტებშიც და რეჟიმებში. დეფაქტო მთავრობა ოკუპირებული აფხაზეთისა და დეფაქტო მთავრობა ოკუპირებული ცხინვალისა მიუხედავად იქ არსებული ძალიან მძიმე სოციალური და პოლიტიკური ფონისა, სწორედ საპირწონე სიკეთეთ ანტიქართული ნარატივის ფარგლებში საკუთარ თავს და კრემლს წარმოაჩენენ. Ჩვენ ვიცით იმ ადამიანებმა, ვისაც გქონია იქ მყოფ, იქ მცხოვრებ მოქალაქეებთან შეხება, ჩვენს მოქალაქეებთან, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, გქონია რაიმე სახის კომუნიკაცია, მათგან ვიცით და ცხადია ჩვენ ვერასდროს ამ წყაროებს ვერ დავასახელებთ მათივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ხშირად გვეუბნებიან, რომ ჩვენი მთავრობა და ცხადია ჩვენი აღქმით დეფაქტო მთავრობა ვეუბნება რომ საქართველო მიუხედავად იმისა რომ ეკონომიკურად ჩვენზე წინ არის
მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს აქვს უვიზო მიმოსვლა ევროპასთან და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მიდიხართ იქ სამკურნალოდ, არის ჩვენი მტერი და საქართველო ჩვენ შეგვიქმნის ყოველთვის პრობლემას და არის ცხადია მუდმივად აპელირება აი ამ სრულიად არანორმალურ სიცრუეზე, რომელიც ცხადია ორკესტრირებულია კრემლიდან, როგორიც არის ქართველების მიერ ჩადენილი გენოციდი ამ ტერიტორიებზე, რეალურად ჩვენ ტერიტორიებზე, რომელიც რუსეთს სამდენი ხანია აქვს ოკუპირებული და რომლის მოსახლეობასაც კვებავს აი ასე განუზომელად და მუდმივად კვებავს აი ამ სიცრუით, მტრის ხატის შექმნით და შთააგონებს, რომ ერთადერთი ალტერნატივა მათთვის არის მხოლოდ და მხოლოდ თვითონ და ერთადერთი ალტერნატივა მათთვის არის ცხადია კრემლი და არა დასავლეთი და არა პროდასავლური საქართველო. ასევე მინდა მტრის ხათთან დაკავშირებით და ამ ალტერნატიულ საპირწონე სიკეთესთან დაკავშირებით გავიხსენო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიუჟეტი, რომელიც წლების წინ BBC-ზე გავიდა. მასალა არის გადაღებული დონბასში. ომის პერიოდში და ჟურნალისტი ეკითხება სეპარატისტ მებრძოლს, თუ რის წინააღმდეგ იბრძვის იგი. სეპარატისტი მებრძოლი ამბობს, რომ იგი იბრძვის ამერიკის ჯარის წინააღმდეგ და ნატოს ჯარის წინააღმდეგ, რომელიც დგას უკრაინაში, რომელიც არის გამაგრებული უკრაინაში და რომელსაც უნდა დონბასში შეჭრა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ნათლად შეგვიძლია დავინახოთ, როგორ ხდება ეგრეთ წოდებული ბრეინვოშინგი რუსეთის ფედერაციის მიერ და როგორ მუდმივად და სამწუხაროდ ძალიან ეფექტურად შთააგონებს იგი მოწყვლად სუბიექტებს, რომ ტრის ხატი არის დასავლეთი და ერთადერთი ალტერნატიული სიკეთე არის თვითონ. მესამე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რასაც ხშირად იყენებს რუსული მედია, განსაკუთრებით Russia Today, რომელმაც შემდეგ თითქოს და კრემლთან აფილირებულობის უარყოფის გამო დაირქვა არტი და ზოგჯერ Russia Today-ის პროდიუსერებს არც მოსწონთ, თუ მათ უწოდებ, რომ არიან Russia Today და არა არტი. ეს არის ტრაგიკული ამბავი, რასაც ისინი იყენებენ მოწინააღმდეგე მხარის დისკრედიტაციისთვის. და ხშირად ცხადია ეს ამბავი არის გამოგონილი. ამის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი, რასაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს არის, როგორც უკვე აღნიშნე, რუსული პროპაგანდის უკვე ძალიან აქტიურ ფაზაში მოხდა, ანუ ყირიმის ანექსიის შემდეგ. 2014 წელს რუსულ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ უკრაინელმა ჯარისკაცებმა ქალაქ სლავიანსკში რუსულენოვანი ბავშვი და ეთნიკურად რუსი ბავშვი ჯვარზე გააკრეს და აი ასეთი ძალიან ყოვლად ადამიანის გონებისთვის ყოვლად წარმოუდგენელი სისასტიკით აწამეს. ცხადია, არ არსებობდა არავითარი კადრები, თუმცა მათ ჰქონდათ ჩაწერილი გაყალბებული ინტერვიუ ქალთან, რომელიც ყვებოდა ამ ამბავს. და შემდეგ ის ქალი ამბობდა, რომ ეს ამბავი თავად არ უნახავს, მაგრამ ეს ამბავი მას მოუყვეს. После того, как полтора часа ребёнок мучился, умер. Вот это всё происходило. А потом взяли маму, привязали до танка без сознания и по площади три круга провели. А круг площади километр. Вам особенно после этого интервью грозит большая опасность, правильно ли я понимаю? Я как предатель родины, потому что я родом из Закарпатской области. ეს ქალი კადრში იღვრება ცრემლებად, ძალიან დიდი ემოციური ზეგავლენის ქვეშ არის და დღემდე არავინ არ იცის მას მოატყუეს თუ უბრალოდ მას ფული გადაუხადეს. მოსყიდული რესპონდენტები ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვინახავს Russia Today-ის ეთერში და პირველი რაც ყველა ჩვენგანს გაახსენდება, ეს არის ასადის დიქტატურული რეჟიმის მიერ ქიმიური იარაღით საკუთარი მოქალაქეების მოწამვლა იდლიბში და მაშინ Russia Today-მ ჩაწერა რამდენიმე სირიელი ბავშვი, რომლებიც ყვებოდნენ, რომ აი ეს კადრები, ცხედრების კადრები იყო დადგმული და მათ ეგონათ, რომ ფილმს იღებდნენ. შემდეგ დასავლურმა მედიამ გაარკვია, გამომძიებელმა, ამერიკელმა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა, რომ ამ ბავშვს და მის ოჯახს გადაუხადეს ფული. აი ასეთი მეთოდებით და აი ასეთი ადამიანური ტრაგედიებით სპეკულირებს რუსული მედია იმისთვის, რომ მიაღწიოს მთავარ მიზანს. ნებისმიერ ქვეყანაში, როგორც დასავლურ ქვეყანაში, ასევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რომლებსაც აქვთ აღებული გეზი ევროატლანტიკური სტრუქტურებისთვის და მისი მიზანია ქაოსი, დესტაბილიზაცია, რომ შემდეგ მან ისარგებლოს შესაბამისი მომენტით და საკუთარი ინტერესების გატარება დაიწყოს სხვადასხვა სუბიექტების თუ სხვადასხვა იდეოლოგიების ხელით.
Am formulași, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის და შესაძლოა მოგვეჩვენოს საქართველოს მოქალაქეებს ცოტა უცნაურადაც, მაგრამ სამწუხაროდ რუსული პროპაგანდისთვის, ალბათ უფრო შიდა პროპაგანდისთვის ეს არის ძალიან მტკივნეული საკითხი, ეს არის ლიდერის თავმდაბლად წარმოჩენა. Ის ისეთივეა როგორც შენ. Ეს არის პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა დაკოპირებული საბჭოთა პროპაგანდიდან. Თუმცა პუტინმა ძალიან კარგად მოირგო ეს მეთოდი, მაგრამ ამაზე ჩვენ შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება სხვა ქვეყნების მაგალითითაც. Მაგალითად, ლუკაშენკო იდეალურად ჯდება სწორედ აი ამ ფორმულის, ასე ვთქვათ, ბირთვში, იმიტომ რომ ლუკაშენკო მრავალი წელია თამაშობს, რომ ის არის უბრალო მმართველი, მას უნდა უკრაინისთვის მხოლოდ კარგი და ჩვენ ვხედავთ აი ამ იმიჯის ფარგლებში ის როგორი სისასტიკით უმკლავდება და როგორი სისასტიკით ექცევა აქტივისტებს, ჟურნალისტებს და ამის ყველაზე ნათელი მაგალითი იყო მიმდინარე წლის მაისში, როდესაც მან პირდაპირ თვითფრინავი დასვა და დააჭერინა ოპოზიციონერი, დისიდენტი, ჟურნალისტი. ასევე ეს მეთოდი ძალიან კარგად ერგება ვენესუელის პრეზიდენტს მადუროს, რომელიც ასევე რუსეთის მოკავშირეა, და ყველა იმ სუბიექტს, ვინც არის რუსეთთან კავშირში და ვინც ერთ-ერთში იმეორებს საბჭოთა პროპაგანდის მეთოდებს. მილერის მეხუთე კანონი, რომელიც ალბათ ყველაზე იდეალურად ერგება დიქტატორს და ამ შემთხვევაში ვლადიმერ პუტინს. მილერის მეხუთე კანონი, ეს არის ალფა დომინანტი, რომელიც ნაწილობრივ ეხმაურება თითქოს თავმდაბალ ლიდერს, როგორიც იყო პუტინი მართველობის პირველ წლებში, როდესაც ის ამბობდა, რომ დაუპირისპირდებოდა ოლიგარქებს, თუმცა შემდეგ თვითონ იქცა მთავარ ოლიგარქად თავისი ქვეყნისა. და მეორეს მხრივ, ალფა დომინანტობას პუტინისას ადასტურებს ის ფოტოები, რომელსაც მისი ადმინისტრაცია, მისი პრეს-ცენტრი და მის მიერ მართული მედია ავრცელებს. და ასეთი ტიპის ფოტოებს, როგორც წესი, უღებენ ხოლმე პაპარაცები ლიდერებს და შემდეგ ამაზე დასავლური ქვეყნის ლიდერები ძალიან ბრაზდებიან. ეს არის მისი ნახევრად შიშველი ფოტოები, რომელიც თითქოს მის მასკულინობას უნდა წარმოაჩენდეს, თუმცა ნათლად გვაჩვენებს მისი როგორც დიქტატორის საკმაოდ ეგოცენტრულ მეს და ეგოცენტრულ ბუნებას, მომხვეჭელობას და მიდრეკილებას ოკუპაცია ანექსიისკენ, რაც არის რუსეთის პოლიტიკის მთავარი ხაზი. ალფა დომინანტი, ანუ პუტინი და ამაზე აგებული, შეიძლება ითქვას, რუსული პროპაგანდა უფრო შიდა მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ეს გარე მოსახლეობისთვის ნაკლებად მოქმედებს, ნაკლებად ეფექტურად მუშაობს, თუმცა შიდა მოქალაქეებისთვის, მით უმეტეს რეგიონებისთვის ეს ძალიან ეფექტურია. მე მახსოვს, როდესაც იყო 2018 წელს რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნები, მაშინ ერთ-ერთი ოპოზიციონერი ჟურნალისტი სოციალურ ქსელში წერდა, რომ ის შეხვდა რამდენიმე ადამიანების რუსეთის მოქალაქეების გარკვეულ ჯგუფს ბარნაულში, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ვლადიმერ პუტინს აქვს ზებუნებრივი ძალები, მას შეუძლია ღამე გადაიქცეს მგლად და მას აქვს უნარი, ერთადერთი არის ის დედამიწაზე, ვისაც აქვს უნარი, რომ დედამიწა გადაარჩინოს ბოროტი არსებებისგან და ცხადია, ბოროტი არსებები ისევ და ისევ გვაბრუნებს დასავლეთის მტრის ხათთან და ისინი გულისხმობდნენ დასავლელ პოლიტიკოსებს და წარმოსახვით მასონურ ლოჟას. ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ რუსეთის სპეცსამსახურებს პროპაგანდა აქვთ რეგიონების მიხედვით ძალიან ეფექტურად დაყოფილი. ყველა მიცის, რომ ეს თეორია, პუტინის მისტიფიკაციის თეორია, არ იმოქმედებს თქვათ პეტერბურგში და მოსკოვში, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობს ალთაის მხარეში, მუშაობს სიმბირში და ისეთ რეგიონებში, სადაც დაბალია განათლების დონე და სადაც ინფორმაციული ვაკუუმიც უფრო მეტია. რომ დაუბრუნდეთ ისევ მილერის სამ ფორმულას, მეექვსე, ეს არის მაგალითი აწმყოდან ან ახლო წარსულიდან და ისტორიული პარალელები. ანალიტიკური სტატიები, ანალიტიკური გადაცემები და ანალიტიკური სიუჟეტები, რომელიც გადის რუსულ მედიაში, თითქოს შეფუთული ერთი შეხედვით საკმაოდ ინტელექტუალური კონტენტით, ჩვენ ვხედავთ, რომ თავიდან ბოლომდე ჯდება სწორედ აი ამ კანონის ფარგლებში. და ვხედავთ ასევე ძალიან კარგად, რომ Russia Today, რომელიც სამწუხაროდ აღჭურვილია ძალიან მაღალი დონის აპარატურით და იქ მუშაობს ძალიან ბევრი გამოცდილი ჟურნალისტი და მათ შორის ბევრი ჟურნალისტი, ვინც წარსულში დასავლურ მედიაში მუშაობდა, ისინი ძალიან ეფექტურად იყენებენ ამას
და რეალურად 50-60 წლის წინ შედგენილი ფორმულა დღესაც კი ხედავთ, როგორ იდეალურად ერგება რუსულ მედიას და მით უმეტეს იმ რუსულ მედიას, რომელიც უკვე საერთაშორისო ასპარესზეა გასული. Magalitat, როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ მე-6 კანონზე, მაგალითი აწმყოდან და პარალელები. Ჩვენ პირველი ალბათ რაც გაგვახსენდება, ეს არის ერაყის, ავღანეთის, სირიის საკითხები, ზოგადად საერთაშორისო პოლიტიკა, სერბეთის ომი, ბალკანეთის ომი და ის ყველა ის საკითხი, სადაც დასავლეთს თავისივე აღიარებით აქვს ნაწილობრივ შეცდომა დაშვებული, ან რაც დასავლეთში არის საკმაოდ საკამათო საკითხი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ავღანეთიდან ამერიკის ჯარების გამოსვლა საკამათოა ორივე პარტიისთვის. ნაწილი ფიქრობს, რომ ამან შეიძლება მიიყვანოს ახლო აღმოსავლეთი კიდევ ერთ სამოქალაქო ომამდე, ნაწილი ფიქრობს, რომ იყო დრო დასრულებულიყო ომი. აი ამას ძალიან კარგად იყენებს დღეს რუსული პროპაგანდა, ძალიან კარგად იყენებდა ამ ყველაფერს რუსული პროპაგანდა სირიის ომის პერიოდში, როცა მათ უნდათ ამერიკა გამოყვანილია პირსისხლიან ინტერვენტად და როცა სჭირდებათ, ამბობენ, რომ ამერიკა როგორც მსოფლიო პოლიციელი, ამერიკული პაქს ამერიკანა აღარ არსებობს და ამერიკა თითქოს იზოლაციონისტურ პოლიტიკას ატარებს და შემდეგ უკვე ჩვენ კარგად ხედავთ საქართველოშიც, ქართულ სეგმენტში Facebook-ის ტროლები, ბოტები და რეალური პერსონაჟებიც, რომლებიც არიან აფილირებული კრემლთან, ამტკიცებენ, რომ ჩვენც დაგვივიწყებს, ჩვენც მიგვატოვებს ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ეს გააკეთა სირიის შემთხვევაში, როგორც ეს გააკეთა 20-წლიანი ომის შემდეგ ავღანეთში და სამწუხაროდ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს სჯერა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, საქართველოს მიატოვებს და ცხადია, ეს არ არის სიმართლე, იმიტომ რომ ეს რომ იყოს სიმართლე, აქამდე რაღაც ნიშნები გამოჩნდებოდა და ცხადია, რუსული პროპაგანდა იმისთვის არის რუსული პროპაგანდა, რომ შიშით და საკმაოდ დამაჯერებელი არგუმენტებით დათესოს სიცრუე და მოსახლეობაში გააჩინოს ნიჰილიზმი და გააჩინოს, რაც მთავარია, ანტიდასავლური განწყობა. და მე-7. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რუსი პროპაგანდისტი ჟურნალისტებისთვის, თვითონ უშუალოდ ჟურნალისტებისთვის, რომლებიც ძალიან მიკერძოებულად, მოურიდებლად იყენებენ ისეთ ტერმინებს პირდაპირ ეთერში, აი რუსეთის პირველი არხის ეთერში, როგორიც არის მაგალითად სიკვდილით დასჯა რომელიმე ლიდერის, პირდაპირ იყენებენ ისეთ არანორმატიულ ლექსიკას, რომლითაც წესით ჟურნალისტი, ყველაზე ცუდი ჟურნალისტიც არ უნდა საუბრობდეს, მაგრამ კრემლის პოლიტიკისთვის ეს არის ძალიან ჩვეულებრივი და ტრადიციული მეთოდი. და მე-7, ეს არის ერთადერთი სიმართლე, კონტექსტიდან ამოგლეჯილი სიმართლე, რომელსაც რუსი პროპაგანდისტები იყენებენ როგორც ერთგვარ ჯოკერს. და მილერი მას ასეც უწოდებდა, ჯოკერი პროპაგანდისტის ხელში, ერთადერთი რეალური ფაქტი, რომელიც შემდეგ ფსიქოლოგიურად მკითხველს ასე განაწყობს, რომ თუ ეს სიმართლეა, მაშინ რატომ არ შეიძლება, რომ დანარჩენიც იყოს სიმართლე. ზოგადად რუსული პროპაგანდა ჩვენ გვეუბნება და რასაც უკვე არც ბელგინა, რაშა თუდეის ერთ-ერთი მთავარი პროდიუსერი და არც მარგარიტა სიმონიანი არ მალავენ, გვეუბნებიან, რომ ჩვენ გაწვდით ალტერნატიულ ინფორმაციას, იმას, რასაც მალავს დასავლური მედია. და ამაზე მუდმივად აპელირებენ რუსეთის მიერ დაფინანსებული ეს ალტერნატიული მედიები, რისი ძალიან მცირე მინიმალისტური ანალოგი სამწუხაროდ საქართველოშიც გვაქვს, მუდმივად გვეუბნებიან, რომ ჩვენ გეუბნებით იმას, რასაც სხვები მალავენ და ჩვენ ვართ სიმართლისთვის დევნილები და ამიტომ გვეძახიან პროპაგანდისტს. და სწორედ ამ დროს თავს იჩენს ხოლმე კრიტიკის პერიოდში, თავს იჩენს აი ეს გადამალული ჯოკერი. ცხადია, უშეცდომო არავინ არ არის და დასავლეთშიც არის არაერთი შეცდომა დაშვებული და სწორედ ამით განსხვავდება თავისუფალი და დემოკრატიული სამყარო რეჟიმებისგან, რომ ისინი აღიარებენ და შემდეგ უკვე ცდილობენ გამოასწორონ საკუთარი შეცდომები და აქედან გამომდინარე ისინი ერთ-ერთ შეცდომას, როგორც ესე ჯოკერივით ამოიღებენ და თავს გვახვევენ. მაგალითად, BLM-ის აქციები ძალიან ცუდად გამოიყენა რუსეთმა და ამით ამტკიცებდა, რომ BLM-ის აქციები, Black Lives Matter-ის აქციები ნათლად წარმოაჩენს ამერიკაში რასიზმს და შემდეგ ჩვენ უკვე ხედავდით, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე რუსულ ტელეარხებზე ნიახვარს დეზინფორმაციის იმის შესახებ, რომ ამერიკა არის რასისტული სახელმწიფო და გარდა ამისა ძალიან კარგად იყენებს ხოლმე რუსული პროპაგანდა
ცხადია სათავისოდ მიგრანტების საკითხს. Ჩვენ გვახსოვს, რომ 2015 წლიდან, როცა დაიწყო მიგრანტთა კრიზისი და როცა სირიიდან, რომელსაც მართავს ცხადია რუსეთიდან მართული დიქტატორი და რომელიც არის, თამამად შეიძლება ითქვას, ამ ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მმართველი, საკუთარ მოქალაქებს, რომ ქიმიური იარაღით წამლავს, სწორედ მისი რეჟიმისგან და მეორეს მხრივ თვით გამოცხადებული ისლამური სახელმწიფო სისასტიკისგან გამოქცეული მიგრანტები, როდესაც მიაწყდნენ ევროპას, ცხადია, ევროპამ დაიწყო იმაზე ფიქრი, რომ როგორ გადაენაწილებინათ მიგრანტები და ყველაზე მეტი მიიღო გერმანიამ, შვედეთმა და რამდენიმე ქვეყანამ და შემდეგ დაიწყო უკვე მათი გადანაწილება და ეს პროცესი დღემდე გრძელდება მიგრანტთა პაქტით, რომელსაც სხვათა შორის საქართველოში ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე გამო და ყველა მოწინააღმდეგე არის მისი იდეოლოგიით დაკავშირებული კრემლთან. Მიგრანტების შესახებ რუსული პროპაგანდა ავრცელებდა ინფორმაციას, რომ ისინი არიან მოძალადეები და ისინი არიან ტერორისტები. Მიუხედავად იმისა, რომ არც ერთ ტერაქტში, რომელიც 2015 წლიდან დღემდე ევროპაში განხორციელებულა, არ ქონია კავშირი სირიელ მიგრანტს. Ამის მიუხედავად ისინი ეთნიკურად არაბი ტერორისტების, ასე ვთქვათ, გაშუქებით და იმის მხილებით, რომ ტერაქტში იყო დამნაშავე ეთნიკურად არაბი მიგრანტი, მუდმივად ცდილობდნენ, რომ აქცენტი გადაეტანათ სირიელებზე. Ვინც არ არის, ასე ვთქვათ, გაცნობიერებული საერთაშორისო პოლიტიკაში და არ ადევნებს საერთაშორისო მედიას თვალყურს, ის აუცილებლად დაიჯერებდა, რომ ტერაქტი ჩაიდინეს მიგრანტებმა, რომლებიც შეიფარა ევროპამ. Იყო რამდენიმე წლის წინ ასეთი შემთხვევა, რომ ერაყიდან ჩასულმა მიგრანტმა, რომელსაც ჰქონდა ფსიქოპატიის დიაგნოზი, მოკლა ეთნიკურად ებრაელი გოგო. Თუმცა ცხადია, ამას ეთნოსთან არ ქონია არავითარი კავშირი, მაგრამ ამ თემას სამწუხაროდ ძალიან დიდხანს იყენებდა რუსული მედია და ძალიან დიდხანს აპელირებდა იმაზე, რომ ევროპელ ქალებს კლავენ მიგრანტები, რომლებიც ახლო აღმოსავლეთიდან ჩავიდნენ ევროპაში. Და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არც ერთ ტერაქტში სირიელ მიგრანტს არ მიუღია მონაწილეობა. Მე მივცემ ჩემ თავს უფლებას და გაგიზიარებთ ჩემ შთაბეჭდილებას და ჩემ გამოცდილებას, რომელიც მქონია ევროპაში მცხოვრებ სირიელ მიგრანტებთან. Ისინი როგორც წესი მუშაობენ მუხალისეებად, როგორც წესი მუშაობენ ახლა ამ პანდემიის პერიოდში მედდებად, მედძმებად, ხსნიან სხვადასხვა მაღაზიებს, სხვადასხვა ბიზნესს და ამის ნათელი მაგალითიც გვაქვს საქართველოში, მათ აქვს სხვადასხვა ტკბილეულის და ტანსაცმლის მაღაზიები და ისინი შრომობენ ისე როგორც სხვა დანარჩენი ადამიანები და არავითარი კავშირი მათ ტერორიზმთან და ისლამით შთაგონებულ ტერორიზმთან არ აქვთ. Და ცხადია, რუსული მედია ძალიან დიდხანს შეეცდება ამ თემით ლირებას, იმიტომ რომ მისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული საკითხი, რითიც ასე ვთქვათ, ცდილობს დასავლეთის და დასავლური ინსტიტუციების დისკრედიტაციას და სამწუხაროა საქართველოში. Ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც რუსული მედია აქცენტს აკეთებდა ანტიემიგრაციულ სენტიმენტებზე, ზუსტად იმ პერიოდში გამოჩნდა საქართველოში ისეთი ქოლგა ორგანიზაცია, როგორც მას ესტონეთის დაზვერვამ უწოდა, როგორც არის ქართული მარში, და სწორედ მათი პირველი გზავნილი პირველი იყო ანტიმიგრაციული, იყო აქციები მიგრანტთა პაქტის წინააღმდეგ, რომელსაც საქართველოს ხელს აწერს, საქართველოს საგარეო უწყებაც, და ამის შემდეგ უკვე დაიწყო სხვა ის თემები და ყველა სხვა ის დანარჩენი მოვლენები, რასაც უყურებთ. Გაიმეორეთ ყუილი რამდენჯერმე და ის სიმართლეთ გარდაიქმნება და მართლაც გებელსის ეს სიტყვები დღემდე მოქმედებს ძალიან ეფექტურად, როდესაც საუბარია რუსეთის ჰიბრიდულ ომზე, საინფორმაციო ომსა და რუსულ პროპაგანდაზე. Და სამწუხაროდ არის ერთი ფაქტი, მიუხედავად იმისა, რომ სიმართლე არის ყველაზე დიდი იარაღი ყალბი ინფორმაციისა და დეზინფორმაციის წინააღმდეგ, პოსტსიმართლე ზოგ შემთხვევაში სათანადოდ ვერ მუშაობს და მიუხედავად იმისა, რომ დასავლური მედია მუდმივად ცდილობს გაუწიოს კონკურენცია რუსულ პროპაგანდას, არიან ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად მაინც იმყოფებიან საინფორმაციო ვაკუუმში და ისინი უჯერებენ იმ პირველ წყაროს, რომელიც ნახეს, და პირველი წყარო, როგორც წესი, მომდინარეობს რუსული მედიიდან, შემდეგ ის ვრცელდება სოციალურ ქსელში და ძალიან რთულია ხოლმე ამ ადამიანების დარწმუნება. ამიტომაც ფიქრობ და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ამ პროცესში ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი როლი აკისრია დამოუკიდებელ, მიუკერძოებელ მედიას, რომელმაც მუდმივად უზღუდავად, მიუხედავად იმისა, თუ რომელ იდეოლოგიას ემსახურება იგი, არის მემარცხენე თუ მემარჯვენე, მუდმივად უნდა იბრძოლოს
რუსული საინფორმაციო ომის წინააღმდეგ.